საქართველოს მეცნიერებათა აკადემიამ დღეს კავკასიოლოგიურ საერთაშორისო კონფერენციას უმასპინძლა. კონფერენცია კავკასიის არქეოლოგიურ, ეთნოლოგიურ და ფოლკლორისტიკულ კვლევებს მიეძღვნა. ყოველწლიური კავკასიური კონფერენციის აღდგენის ინიციატორი საქართველოს მეცნიერებათა აკადემია იყო. მას შემდეგ იგი მონაცვლეობით ტარდება კავკასიურ ქვეყნებში. წლევანდელი კონფერენცია არქეოლოგიური კვლევის ცენტრის დამაარსებელს მეცნიერ ოთარ ლორთქიფანიძეს მიეძღვნა. კავკასიოლოგიური კონფერენცია 30 სექტემბრამდე გაგრძელდება. Კერძოდ საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის სპეციალური კომისიის მიერ, რომელიც ამ კავკასიის ერთ-ერთ კულტურებს შეისწავლის, აღდგა ეს კონფერენცია და აი უკვე რიგით მე 12 თუ მე-11 კონფერენცია ტარდება. შარშანაცის თბილისში ჩატარდა და წელსაც თბილისში ჩატარდა. კავკასიის დაშლა შეუძლებელია. არსებობს მრავალი ასპექტი, გეოგრაფიული თუ ეთნიკური საფუძვლები, რომელიც აერთიანებს კავკასიას. უწინარეს ყოვლისა, ესაა კავკასიის ხალხთა სულიერი ერთობა. ყველა ეს ქვეყანა მომხდური, რომელიც ცდილობდა რომ დაეპყრო კავკასია, ორიენტირებული იყო იმაზე, როგორმე კავკასიელები ერთმანეთს დაეპირისპირებდნენ. სხვანაირად დაპყრობები ვერ მომხდარა. ეს არის ტრადიცია, ასე ვთქვათ, კავკასიური, ესე იგი წინააღმდეგობები კავკასიაში არსებობს. ეთნოსებს შორის, ქვეყნებს შორის, სახელმწიფო წარმონაქმნებს შორის და ასე შემდეგ. აი ესეთი ტიპის შეხვედრები, ეს არის ორიენტირებული იმაზე, რომ საზოგადოება ეს სტუდენტ იდენტიფიკაციის ესე თქვა განწყობა გაუმძაფრდეს. რამდენად ხელს უწყობს ამ პროცესს, ერთიანობის პროცესს. ხო და რასაკვირველია, ხა ნუ ბევრი ცდილობს, რომ ესეთი ტიპის ორგანიზები არ გაიმართოს და სხვა შორის არა მარტო თქვა კავკასიის ფარგლებს გარეთ, კავკასიაშიც. მაგრამ ეს იმართება და ახლა თქვენ რომ ფაქტორებზე მკითხეთ, ეს რაც დღეს ხდება, ეს არ არის თქვა ამომწურავი, ეს თქვა გადამწყვეტი არ არის, მხოლოდ ამით აბერ მოხდება კავკასიის ერთიანობა. საჭიროა ინტერესების და ესე იგი კომპლექსური ინტერესების ფორმატის შექმნა, ეკონომიკური მაგალითად, პოლიტიკური თქვა, პრობლემების მოგვარება შეგვიძლია უნდა ვისწავლოთ, ერთმანეთთან ლაპარაკი უნდა ვისწავლოთ.